საერთაშორისო პარტნიორების უპრეცედენტო მხარდაჭერა საქართველოს სენატისა და 15 ევროპული ქვეყნის საგარეო საქმეთა კომიტეტების თავმჯდომარეები ერთობლივ განცხადებას აქვეყნებენ, სადაც პარტნიორები პირდაპირ საუბრობენ რუსული კანონის მიღებისა და მომიტინგეების მიმართ ძალადობის გამო ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე. მათ შორის ივანიშვილისა და მისი გარემოცვის მიმართაც. დასავლელი პოლიტიკოსები ქართველ ხალხს მხარდაჭერას უცხადებენ, განცხადებას სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ბენ კარდინი ავრცელებს. ჩვენ არასდროს მივატოვებთ ქართულ ხალხს, რომელმაც დემოკრატიული ღირებულებებისადმი თავისი მტკიცე ერთგულება მშვიდობიანი წინააღმდეგობის გზით გაბედულად გამოავლინა. ჩვენ არ მოვერიდებით პასუხისმგებლობის დაკისრებას მათზე, ვინც რუსული სტილის კანონის მიღებასა და არაძალადობრივი აქციის მონაწილეებზე ბრუტალურ მოპყრობაზეა პასუხისმგებელი, მათ შორის ბიძინა ივანიშვილი და მისი გარემოცვა. მიმართავთ ქართულ ხალხს, თქვენ მარტო არ ხართ. თბილისში ვიზიტით მყოფი ევროპელი მინისტრები რუსთაველის გამზირზე ანტირუსულ აქციაზე მივიდნენ. ლიეტუვის, ესტონეთისა და ისლანდიის საგარეო საქმეთა მინისტრებმა აქციის მონაწილეებს მიმართეს და მხარდაჭერა და სოლიდარობა გამოუცხადეს. ემოციური სიტყვით გამოსვლის შემდეგ საქართველოსა და ევროკავშირის ჰიმნები შესრულდა. ევროპელი პოლიტიკოსები გმირთა მოედნიდან პარლამენტისკენ მიმავალ მსვლელობასაც შეუერთდნენ. რუსთაველის გამზირზე მოგვიანებით მივიდა ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრიც. მანამდე კი ევროპელმა მინისტრებმა შეხვედრები გამართეს პრეზიდენტთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან და ოპოზიციასთან. განსახილველი მთავარი საკითხი შეხვედრებზე რუსული კანონი იყო. Ukrainians are dying every day. Ukrainelebi qovelzve tqebian tavisupal evropelebat qopnis uplebistvis. Belarusebis romlebit zbedaven da laparakoben tavisuplebis shesakheb achumeben politsias da KGB's terrorit arminda es iqos sakartvelos momavali. Arminda fundamentuli gakhlecha iqos khalkhis surul shoris, iqos usaptkhoeba da garantirebuli evropuli momavali da mtavrobis politika shoris gaanadgulon es kveqana. Es gze ertad davitsqet da urchebis tsinakhazis kveqnebat romlebits itsian tu ra aris iqo Moskovis ekspansiuri brazisa da sasuzarkvetis gravita ციის წინაშე. არასდროს დაქტოვებთ მარტო, თუმცა ყველა ჩვენგანმა თავად უნდა შექმნას ისეთი ქვეყანა, რომელზეც კანდიდატი ქვეყანა ოცნებობს. ამისტორად გაკეთების მცდელობის შესაძლებლობები ძალიან იშვიათია და ყოველი მცდელობა დიდ ფასად ჯდება. ყველა მღიად უნდა ვილაპარაკოთ, რა შედეგი ექნება ამჟამინდელ გადაწყვეტილებებს საქართველოს ევროპული მომავლისთვის, სანამ ძალიან გვიანი არ იქნება. ამიტომ გეკითხებით, სად მივდივართ? ევროპაში. We know exactly. ჩვენ ზუსტად ვიცით რა არის თავისუფლების ფასი და ვიცით რომ თავისუფლება არ მოიპოვება ამ ფასის გადახდის გარეშე. ჯერა რომ ყველა ერს აქვს უფლება თავად გადაწყვეტოს სად იყოს და რა ღირებულებები ჰქონდეს და დაიცვას ისინი. ვიცი რომ ჩვენ და ქართულმა ხალხმა გადავწყვიტეთ თავისუფლების დაცვის ერთნაირი ღირებულებები ჰქონდეს. ევროკავშირის და ნატოს წევრობის გარეშე მე როგორც თავისუფალი ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი აქ ვერ ვიდგებოდი. ქართველო ხალხო, ჩვენ თქვენთან ერთად თვარდ და მარტო აღარასოდეს იქნებით. თქვენ როგორც ერმა აიჭიეთ თქვენი გზა ევროპისკენ. ეს არის თქვენი ღირსეული ადგილი. ჩვენ ყველა ერთად გავაკეთებთ ყველაფერს, რომ ეს გზა გაგრძელდეს. საქართველოს პრეზიდენტს სატელეფონო საუბარი ჰქონდა ევროპული საბჭოს პრეზიდენტთან. სალომე ზურაბიშვილმა და შარლ მიშელმა საქართველოში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ისაუბრეს. ევროპული საბჭოს პრეზიდენტი ესაუბრა პრემიერ ირაკლი კობახიძესაც და ქვეყნის ევროინტეგრაციის მიმართ მხარდაჭერა მორიგჯერზე დააფიქსირა. ამის შესახებ შარლ მიშელმა სოციალურ ქსელში თავად დაწერა. პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილთან სატელეფონო საუბრისას განვიხილე ახლანდელი ვითარება საქართველოში, რის შემდეგაც პრემიერ ირაკლი კობახიძეს დაურეკე. ხელახლა აღნიშნე, რომ სრულად მხარს უჭერ ევროპული მომავლისთვის მუშაობის პროცესში ქართველების დახმარებას, მათ შორის ყველა მხარის ლეგიტიმური წუხილების მოსაგვარებლად საუკეთესო გზების მოძებნაში დახმარებით. დაშინების, მუქარის, ზეწოლისა და ფიზიკური ანგარიშწორების მიუხედავად უწყვეტი პროტესტი ქვეყნის გარუსების წინააღმდეგ გრძელდება. ქვეყნის ევროპული მომავლის დასაცავად მოქალაქეების ქუჩაში გამოდიან ახალგაზრდები გუშინჯერ საკანონმდებლო ორგანოსთან შეიკრიბნენ, შემდეგ კი პროტესტმა თითქმის მთელი დედაქალაქი მოიცვა. მშვიდობიანმა მომიტინგეებმა რუსთაველის გამზირიდან გმირთა მოედანზე გადაინაცვლეს, მოგვიანებით კი ქართული ოცნების ცენტრალური ოფისის მიმართულებით მსვლელობა მოაწყვეს.
ჩვენ ვარ ბზოლისუნარიანები, ჩვენ ვარ ძალიან ბევრი, ჩვენ ვიზრდები კიდევ და კიდევ უფრო მეტნი ვართ და შესაბამისად ეს ბზოლა გაგრძელება მანამ სამ საბოლოო მიზანი არ ექნება მიღწეული. ჩვენ ვხედავთ ხელისუფლებისგან ზეწოლას, დაშინებას, სხვა რაღაცა მუქარეს, მაგრამ არავის სამის არ ეშინია. ბზოლისუნარიანობა გრძელდება, ჩვენ წინააღმდეგობა გრძელდება, ჩვენ წინააღმდეგობა არის მშვიდობიანი, მაგრამ ძალიან მტკიცე, ჩვენი პროტესტი არის ძალიან ლაღი და ჩვენ მაქსიმალურ დისკომფორტს შევკვეთთ ოცნებას, თუმცა ყველაფერი იქნება კანონისფარგლებში და მთავარია რომ მივაღწიოთ მიზანს და რუსული კანონი საქართველოს აღარიყოს. Paralelurat izrdeba studentebis protestis mashtabebi zustad 1 saatshi akhalgazrdebi Aleksidzis kuchaze sheigribebian da tkulis marjvena sanapiroze msvlelobas gamartaven. Shekhsenebt 30-ze meti umaglesi sastavlebli studentebi klav gaficvis rezhimshi rchebian protestis nishnad isini salektsio protsess boikots utsxademen da auditoriebshi arshevden. Ikamde vidre khelisupleba prorusul politikasa da kveqnis damazianebel kanon proektze uarsari tkvis. ვინმე სუკონია რომ დავიყლებით, არა, ახალგაზრდები ვართ. ულევი ენერგია გვაქვს და ყოველდღე აქვიდგებით. ვიქნებით აქ და ხელისუფლებას გავაგონებთ ჩვენს ხმას. თუ ვინმე არ ესმის ამ ქვეყანაში და თუ ვინმე კიდე თვლის, რომ ისევ გაჩუმებული უნდა იჯდეს სახლში, იმასაც გავაგონებთ ხმას და იმასაც ვეთქვით, რომ გამოდით კომფორტის ზონიდან. აღარ არის ეგ დრო. ხელისუფლების სადამსჯელო ოპერაცია ანტირუსული აქციების მონაწილეების წინააღმდეგ დაკავებების სერია გრძელდება. ამჯერად ხელისუფლების სამიზნე პროდაქშენ სტუდიის დამფუძნებელი გიორგი ოქმელაშვილი გახდა, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ აქციებში მონაწილეობისთვის დააკავა და პოლიციაზე თავდასხმას ედავება. ჩხრეკა ჩაატარეს თავად სტუდიასა და ასევე ოქმელაშვილის საცხოვრებელ სახლშიც ამოღებულია ტექნიკა. აქტივისტები ამბობენ, რომ ძალადობრივი მეთოდები და ფიზიკური ანგარიშწორება საწინააღმდეგო აზრის მქონე ადამიანების მიმართ ოცნების ხელისუფლების ხელწერა დიქცა, თუმცა ეს საპროტესტო მუხც ვერ შეანელებს და მათ ვერ შეაშინებს. თქვენ ვერ ნახეთ კადრები, სადაც სპეცრაზმელები ნიღბიანი სამართალდამცველები როგორ უსწორდებიან აქციის მონაწილეებს. აი ქუჩა-ქუჩა როგორ მისდევენ წიხლის სახეში დასისხლიან. აი მამაოს გუშინ წიწაკის სპრეი როგორ შეასხეს. გოგონათ მით როგორ ათვლის. არ მინახავს. ტელევიზორს ვერ უყურებს ბოლო პერიოდში. ტელევიზორში რომელ არს უყურებ? სოციალური ქსელი ხომ გაქვს? მე ვიცი რომ გაქვს. ფეისბუქი არ მაქვს. სოციალური ქსელი, აი სადაც ვიდეოებს ცოტა რაიმე. ახალ ამბებს არ ეცნობი. მეუბნებია. მონახავს სიტყვაზე ენდობი? გუშინ და გუშინ წინ გარეთ ვიყავ და ვერ ნახე ვერაფერი, არ ვერ. გუშინ ვერაფერი. რას არ მინახავს? დავით კაცარ. ამ დღეების განმავლობაში ნახეთ თუ როგორ ახორციელებდნენ გადამეტებულ ძალას ახალგაზრდებზე. აი ამ ტყუებს ესვრიან ახალგაზრდებს და გამოვიდეს პობახიძე და თქვას, აი ეს ტყუა არის ევროპული და ამერიკული სტანდარტი? ის რომ ადამიანებს თავს ესხმიან და ხელკეტებით ურტყავენ ხალხიდან გამოყავ, ხალხიდან სპეციალურად მიდიან კონკრეტულ პიროვნებებთან. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. პირდაპირ ეთერში ზუსტად 9 საათზე დაგიბრუნდებით.